არას დროს არ ყოფილა მთვარე ასე წყნარი. ხმარებით შემოსილი შეღამების ქნარი ქრონით იწვევს, ცისფერ ლანდებს და ხეებში აქსოვს, ასე ჩუმი, ასე ნაზი ერთ სამი არ მახსოვს. მთვარე თითქოს ზამბახია შუქთა მქრთალი მძივით და მის შუქში გახვეული მსუბუქ სიზმარივით მოსჩანს მტკვარი და მეტეხი თეთრად მელვარე. არას დროს არ ყოფილა ასე ნაზი მთვარე. აქ ჩემს ახლო აკაკის ლანდს ძინავს ნებგურ ძილით, აქ სტევდიან სასაფლაოს ვარდით და გვირილით, ეფინება ვარსკვლავების ქრთოლმა მხიარული, ბარათაშვილს აქ უკვად და ობლად სიარული და მეც მოვკვდე სიმღერებში თმის სტევდიან გედად, ოღონდ მთვარ თუ ღამე სულში როგორ ჩაიხედა, თუ სიზმაროვით შეისრღა მთიდან მთამდე ფრთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი ალყნები, როგორ გრძნობ რომ სულისთვის ამ ზღვამ რომ აღზარდა, სიკვდილის გზა არ არის ვარდისფერ გზის გარდა, რომ ამ გზაზე ზღაპარია მგოსან სითამამე, როგორ არას დროს არ ყოფილა ასე ნაზი ღამე, რომ აჩრდილნო მეტნეს ახლო სიკვდილს მეღემები, რომ მეფე ვარ და პოეტი და სიმღერით ვკვდები, რომ წაყვება საუკუნეს თქვენთან ჩემი ქნარი. ჯერ არას დროს არ ყოფილა მთვარე ასე წყნარი. Première page, avantage, lâche tout des devants, devine page 2. Et le suivant.